მოგესალმებით კოლეგებო. ის რომ ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე ნებისმიერი საზოგადოებისათვის უმაღლესი ღირებულება არის, ალბათ ამაზე არავინ არ დაობს. თუმცა ნიშანდობლივი არის ის, რომ ყველა ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე თანაბრად მნიშვნელოვანი არის და ეს მართველ ძალას ამ წლების განმავლობაში არამხოლოდ დეკლარირებულად აქვს ნათქვამი, არამედ რეალური საქმით აქვს დადასტურებული. ახლა მთელი აქცენტი გაკეთებული არის, რა თქმა უნდა, პანდემიაზე, თუმცა ის გადარჩენილი სიცოცხლეები და მე არ მინდა რომ რაღაც დეტალურად შევეხო საყოველთაო ჯანდაცვას და თუნდაც ჰეპატიტის ელიმინაციას, რაც ამ მთავრობის დამსახურება არის, არა ვინმეს პირადული, არამედ სწორედ ამ მთავრობის დამსახურება არის დადასტურება იმ პირველი ორი პოსტულატის, ყველა ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე თანაბრად მნიშვნელოვანი არის. რატომ ვაკეთებ ამაზე ხაზგასმას? რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც შიმშილობენ და თავის ჯანმრთელობას და ზოგჯერ სიცოცხლესაც უქმნიან საფრთხეს, მათ მაქსიმალური მოვლა ჭირდებათ და შესაბამისი სტანდარტის მონიტორინგი თუ მკურნალობა საჭიროების შემთხვევაში. თუმცა ის, არ ვიცი რა დავარქვა, პარადოქსი თუ უცნაურობა, რაც შეიქმნა ბოლო პერიოდის განმავლობაში, როდესაც აბსოლუტურ უმრავლეს შემთხვევაში პოლიტიკოსები მსჯელობენ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს სამკურნალო პროტოკოლი, როგორ რომელ სამედიცინო დაწესებულებაში უნდა მიიღოს მკურნალობა ამ შემთხვევაში კონკრეტულმა ადამიანმა, და ექიმები ამაზე ნაკლებად საუბრობენ, ის ხალხი, ვისი საქმეც არის ამისი გაკეთება. ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჭიდრო მონიტორინგი ჰქონდა ამ მიმდინარე მოვლენებთან თურმე, თუმცა გადაწყვეტილება თავისთავად ცხადია, რომ ეს მონიტორინგი და კომუნიკაცია უფრო ინტენსიური უნდა იყოს იმისათვის, რომ შესრულდეს ამოცანა სამოქალაქო სექტორის ექიმებმა და საჯელ აღსრულების სისტემის ექიმებმა, მონახონ საერთო ენა, რადგანაც საბედნიეროდ ისინი კოლეგები არიან, საბედნიეროდ პრაქტიკულად ყველა სასიცოცხლო პარამეტრი და უკლებლივ ყველა ლაბორატორიულ ინსტრუმენტული ტესტი არის თვლადი და უბრალოდ შეუძლებელია ორმაგი ინტერპრეტაციის გაკეთება. მე ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისა, რომ იმისათვის, რომ ეს შეჯერება პოზიციების მოხდეს შესაბამისობაში მოყვანა, თუ კი რაიმე ხარვეზე არსებობს და რამდენადაც მე ვიცი, ყველა პირობა ამისთვის უზრუნველყოფილი არის, და ყველას მინდა ვთხოვო ოპოზიციონერ კოლეგებს თუ ზოგადად იმ ადამიანებს, ვინც ექიმებს ხელს უშლიან თავისი მოვალეობის შესრულებაში, გამომდინარე იქედან და ინფორმით, რომ ზოგჯერ საოცარი ზეწოლა მიდის მათზე, ვინც ვისაც დაუშვათ თავისი აზრის წარმოთქმა უნდა და შეჯერება უნდა თავის კოლეგებთან. ყველასადმე მექნება სათხოვარი ოპოზიციასთან, რომ მიუცეთ ექიმებს მუშაობის საშუალება იმ ჩემს კოლეგებთან და იმ მოქალაქეებთან, ადამიანებთან, ვინც ახლა შიმშილობს, უმორჩილესი სათხოვარი და მოწოდება მექნება, რომ რაღაცნაირად გამონახონ ძალა და თავი ჯანმრთელობას საფრთხეს ნუ შეუქმნიან. და კიდე ერთხელ ვისურვებდი, რომ სამკურნალო საქმე გადაწყვიტონ ექიმებმა და პოლიტიკოსებმა გააკეთონ პოლიტიკა შეძლებისდაგვარად პოლიტიკურ ინსტიტუციებში, ნუ შეუშლიან ექიმებს ხელს. კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ უფრო აქტიური კომუნიკაცია გქონდეს, უფრო აქტიური ჩართულობა გქონდეს, შეიძლება ითქვას, და ამოცანა არის, რომ ექიმებს მივცეთ საშუალება, რომ შეჯერებული პოზიცია, რაოდენობრივი და თვლადი შეჯერებული პოზიცია ჩამოაყალიბონ, გააცნონ საზოგადოებას მაღალი ინტერესიდან გამომდინარე, და უზენაესი ამოცანა არის, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს თავისი ჯანმრთელობა. 30 წამი დაუმატეთ. და რომ ყველა ადამიანს თანაბრად, მათ შორის მიხელ სააკაშვილს თუ იმ ადამიანებს, ვინც ახლა პარლამენტში შიმშილობენ, ქონდეთ თავისი ჯანმრთელობის მოვლის სტანდარტის შესაბამისი სერვისები. დიდი მადლობა.